Smarneulis municipalitetis sofel Lejbadinshi sarcqavi arxis rehabilitatsia da gari ganatebis bozebis damontazheba iqeba. Rogorc mosakhleoba atsxadebs gari ganateba mkholot soplis tsentrandea. Sarcqavi sistema ki mozvelebulia da rehabilitatsia saqiroebs. Aghnishnul samushaobze tenderis gamotsxadebis shemdeg soplis ganvitarebis programis parglebshi 26000 lari daikharjeba. Bahramshi ჩვენ სოფელში ბევრი კარგი პროექტი განხორციელდა, მაგრამ პრობლემები კიდევ არის. საწყავი სისტემა მოსაწესრიგებელია. გარეგანათება სოფლის მხოლოდ ნახევრამდეა. შეგვიძლია, მაგრამ ჯერ არ გაკეთებულა. ვითხოვთ, რომ ეს პრობლემა მოგვიგვარონ. Ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენლებმა მარნეულის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში ოჯახში ძალადობის თემაზე ახალგაზრდებთან შეხვედრა გამართეს. შეხვედრის ფარგლებში მოეწყო საიას მიერ მომზადებული ფილმის ჩვენებაც, რომელიც ოჯახში ძალადობის თემატიკაზეა შექმნილი. ამავე პროექტის ფარგლებში იგეგმება საინფორმაციო ხასიათის ტრენინგების ჩატარება. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მსგავს ღონისძიებებს ეტაპობრივად სხვადასხვა რეგიონში მართავს. Ეს შეხვდით მარნეულში ახალგაზრდებს, ეს არის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ინიციატივით მომზადებული შეხვედრა. დღევანდელი შეხვედრის თემატიკა არის ოჯახში ძალადობა. ჩამოვიტანეთ ფილმი, რომელიც ჩვენს მიერ არის მომზადებული და ამ ფილმში ასახულია ის ფაქტები 2014-2015 წელს ფემიციდის ფაქტები, როდესაც ქალბატონები თავისი ოჯახის წევრების მიერ იქნენ მოკლული სხვადასხვა ვითარებებში. მსგავს შეხვედრებს მართავთ ქვემო ქართლის მასშტაბით, აგრეთვე გვარდაბანშიც ხოლ გვექნება ეს შეხვედრა და გვინდა, რომ ახალგაზრდებს საზოგადოებას ვაცნობოთ ამ ფაქტების შესახებ, რაც გასულ წლებში მოხდა და აგრეთვე იმისაც, რომ აღარ განმეორდეს და ეს იყოს პრევენციის სახით, ჩავუტარებთ მათ ტრენინგებს ოჯახში ძალადობასთან დაკავშირებით. დღეს იყვნენ მოსულნი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრები, რომლებსაც დღეს ჯერ თავიდან გვესაუბრეს თუ რას ნიშნავს ოჯახში ძალადობა, ისე და სამართლებრივი პატას. და შემდეგ იყო ფილმის ჩვენება და შემდეგ კიდევ დისკუსია იყო. ძალიან მომეწონა შეხვედრა. ფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ფილმით, რომელმაც ღრმად გვაჩვენა თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს ამ საკითხზე მუშაობა. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს პროექტ მეგობრობა გზად და ხიდად მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ ლეჟბადინის საჯარო სკოლის მოსწავლეებსა და ბაზალეთის საჯარო სკოლის მოსწავლეებს შორის შეხვედრა გაიმართა. ლეჟბადინის სკოლის მოსწავლეები ბაზალეთის სკოლას დეკემბერში სტუმრობდნენ. დღეს კი ბაზალეთის სკოლის მოსწავლეები აღნიშნულ სკოლას ესტუმრნენ, სადაც ერთობლივი ღონისძიება გაიმართა. აზერბაიჯანელმა მოსწავლეებმა ქართულ ენაზე ლექსები და სიმღერები შეასრულეს. ეს პროექტი უკვე 5 წელია არსებობს. ლეჟბადინის საჯარო სკოლა ამ პროექტს ერთი წლის წინ ჩაერთო. პროექტის მიზანი სხვადასხვა სკოლის მოსწავლეებს შორის დამეგობრებაა. ბედნიერი ვარ, რომ ბაზალეთიდან სტუმრებს ველოდებით, მათ საპატივცემლოდ მევიტყვი ლექს საქართველოზე. ჩვენი სკოლა დღეს ბაზალეთის სკოლის მასწავლებლებს და მოსწავლეებს მასპინძლებს. ეს სკოლებს შორის მეგობრობის შეხვედრა. ღონისძიებაზე ბავშვები ლექსებს და სიმღერებს შეასრულებენ. დღეს განსაკუთრებით ბედნიერი ვარ, რადგან გრძელდება ორი სკოლის, ლეჟბადინისა და ბაზალეთის მეგობრობა, რომელსაც საფუძველი ჩაეყარა ჯერ კიდევ დეკემბრის თვეში. დღეს უკვე ისინი ჩამოდიან, ჩვენ მოვიწვიეთ და აქაც ორმხრივი ღონისძიება ჩატარდება. მონაწილეობას მიიღებენ როგორც აქაური ბავშვები, ლეჟბადინელი ბავშვები, ასევე ბაზალეთელი მოსწავლეები. ოცდაერთ მაისიდან 2 ივნისამდე ქვემო ქართლში ქართული სიმღერის კონკურსი ფესტივალის სახელწოდებით სხვა საქართველოს ადარის ჩატარდება. კონკურსის დეტალებზე დღეს საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. ფესტივალში მონაწილეობას რეგიონში მცხოვრები ეთნიკური უმცირესობები მიიღებენ. ორგანიზატორების თქმით, კონკურსი როგორც ქართული სიმღერისა და ზოგადად კულტურის პოპულარიზაციას, ასევე ქვემო ქართლის რეგიონში მცხოვრები ახალგაზრდების შემოქმედებითი ნიჭის გამოვლენას, ერთმანეთისთვის გაცნობას და ფართო აუდიტორიის წინაშე წარმოჩენას.
გამოჩენა შეუწყობს ხელს. ფესტივალის ფარგლებში მასტერკლასები და ვორკშოპები გაიმართება, რომელსაც ქართული ესტრადის ცნობილი წარმომადგენლები ჩაატარებენ. მისი მიზანია ახალგაზრდა კოლექტივებისა და ინდივიდუალური შემსრულებლების წარმოჩენა და ფართო საზოგადოებისთვის გაცნობა. კონკურს ფესტივალს კულტურისა და ძეგლთაცვის სამინისტრო ახორციელებს. Starva Maisidan, Orivnis Chatrit, Kalak Marnel Sheet, Abdeba, Cartulism Heres Festival, Sakhotabit, Swasakartolo, Sadaris, Romblis in Theatre Gahot, Kavshiri Demosi, Theatre Sadakin, Sakhans upon your state, Sassal Center, and Ertat. Udaginishness from Ampestival Mamuibova, Dapinanseba, Sakartolo Sculptor, Sadzekta, to some ministros, Mierda, Skansakutrop, Sasharlo, and to Simhera Etuneba, Festival Etuneba, Cartul Simheras, Monet Lebishes. Ხოლებენ მხოლოდ ქართულ სიმღერებს ქართულ ენაზე და პირველი ტური იქნება განსაკუთრებით სასიამოვნო რითაც არის ეს და აღსანიშნავი რომ პირველი ტური მიეძღვნება სიმღერებს სამშობლოზე ხოლო მეორე ტურში შეასრულებენ სიმღერებს ქართული კინოფილმებიდან და მულტფილმებიდან ქვემო ქართლის რეგიონის შემთხვევით არ შეგვირჩევია ამ ფესტივალის ჩასატარებლად მოგეხსენებათ საკმაოდ ეთნიკურად მრავალფეროვანია სხვადასხვა ეთნიკური წარმომავლობის ხალხი ცხოვრობს ამ რეგიონში და განსაკუთრებით საინტერესოა და სასიამოვნოა ამ კუთხით ეს ის რეგიონია სადაც ვიცით რომ ეთნიკურად დასახლებულია ესეთი ხალხი რომლებიც მცირე არიან და თუმცა მათ ძალიან უყვართ ის მიწა სადაც ცხოვრობენ და ძალიან დიდ პატივს უცემენ ქართველებს და საქართველოს ამიტომ ჩვენ მივეცით კიდევ ერთხელ იმის საშუალება რომ მათ კიდევ ერთხელ მოეფერონ საქართველოს და დიახ ის იმღერონი ის სიმღერები რომელიც რომელმა მიწამაც ასე თბილად მიიღო ისინი. და მითუმეტეს რომ ძალიან ბევრი კარგი ქართული სიმღერა შექმნილი საქართველოზე და ამიტომ უნდა იმღერონ ნამდვილად. დღეს ახლა ჩვენ და არა მარტო დღეს ხვდებით ხოლმე, ანუ აი წარმომადგენლებს, მათ წარმომადგენლებს და იმ ჯგუფებსაც კონკრეტულ ბავშვებსაც ინდივიდებსაც რომლებმაც უნდა მიიღონ მონაწილეობა და რაღაც ინფორმაციას ვაწვდით ჯერჯერობით აი ესეთი ზოგადად ინფორმაციას რომ თუ რა ხდება ვაშოთ რა პუნქტებია აი ამ კონკურსში და ასე შემდეგ გასათვალისწინებელი მე უკვე უნდა დაიწყოს ვთქვათ უფრო ინტენსიური შეხვედრები ეგრეთ წოდებული შეიძლება მასტერკლასებით დავარქვათ ამ ყველაფერს.